გათავისუფლებენ თუ არა ირაკლი ბებუას. Აფხაზური მედია წერს, რომ მოსკოვის მოთხოვნით სოხუმბა შესაძლოა 2020 წელს აფხაზეთის დროშის დაწვის ბრალდებით დაპატიმრებული საქართველოს მოქალაქე ირაკლი ბებუა გათავისუფლოს. Აფხაზურ მედიაში აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბიჭვინთის სახელმწიფო აგარაკის გადაცემის პარალელურად რუსული მხარის მოთხოვნით წლის ბოლომდე საქართველოსთვის ირაკლი ბებუას გადაცემის გადაწყვეტილება იქნება მიღებული. Რა ინფორმაცია აქვთ ბებუას ოჯახის წევრებს? Ირაკლი ბახტაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Თავდაპირველად დავიწყებ სწორედ ირაკლი ბებუას ოჯახის წევრების ინფორმაციით. ბუნებრივია, მას შემდეგ რაც აფხაზურ მედიაში ეს ინფორმაცია გავრცელდა, ჩვენ დაუკავშირდით ბებუას ოჯახის წევრებს, თუმცა მათ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არა აქვთ ინფორმაცია, მიმდინარეობს თუ არა რაიმე სახის მოლაპარაკებები სოხუმსა და რუსეთს შორის. თუმცა აფხაზურ მედიაში უკვე ბოლო რამდენიმე საათია აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მოლაპარაკებები მხარეებს შორის უკვე აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს და ეს მოლაპარაკებები მას შემდეგ დაიწყო, რაც დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ბიჭვინთის აგარაკები რუსებს გადაეცა. ბუნებრივია, ეს არ არის დაზუსტებული ინფორმაცია, თუმცა მედიას თუ დაუჯერებთ, წლის ბოლომდე უნდა მოხდეს უკანონო პატიმრის ირაკლი ბებუას გათავისუფლება და ის უნდა გადმოეცეს საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას. ირაკლი ბებუა რამდენიმე წლის წინ დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში იმის გამო დააკავეს, რომ მან აფხაზეთის სიმბოლიკან დროშა დაწვა, მას მიუსაჯეს პატიმრობა და როგორც ვრცელდებოდა ინფორმაცია რამდენიმე კვირის წინ, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო კრიტიკულად მძიმე. Სწორედ ამიტომაც მოითხოვა ოჯახმა მისი გადმოყვანა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე, თუმცა ამ დროის განმავლობაში სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქის გადმოყვანა არ მომხდარა დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ციხიდან საქართველოს ცენტრალურ ტერიტორიაზე. როგორც გითხარით, ინფორმაცია იმის შესახებ ნამდვილად მიმდინარეობს თუ არა რაიმე სახის მოლაპარაკებები მხარეებს შორის ოჯახის წევრებს არ აქვთ, თუმცა აფხაზური მედია აქტიურად წერს იმის შესახებ, რომ უკანონო პატიმარი ირაკლი ბებუა უახლოეს პერიოდში დატოვებს დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ციხეს და ის გადმოეცემა საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას. მიმდინარე წლის დასაწყისში ჩვენი გვერდის ადმინისტრაციაში შემოვიდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბიჭვინთის სახელმწიფო აგარაკის გადაცემის პარალელურად რუსული მხარის მოთხოვნით წლის ბოლომდე საქართველოსთვის ირაკლი ბებუას გადაცემის გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ახლა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში შესამჩნევი დათმობა მიმდინარეობს, რაც ნიშნავს, რომ მოსკოვისადმი პირდაპირი დათმობების გარდა ჩვენ ქართველების მიმართ უნდა მოვახდინოთ იმის დემონსტრირება, რომ თუ პროდასალურ კურსზე უარს იტყვი აფხაზეთისგანაც მიიღებენ დათმობებს. Როგორც გასხედა ოკუპირებულ ტერიტორიაზე ერთ-ერთ სააგენტოზე ბებუას გადმოცემის საკითხი აქტიურად მიმდინარეობს. ჩვენ ამას უკავშირდით იმას, რომ როდესაც ქრისტინა ოზგანი იყო წარმოადგენლობითი ჩამოსული ანუ ვაკაციან დელეგაციასთან ერთად, რა თქმა უნდა ბუნებრივია ეს განხილვის თემა იქნებოდა, ანუ ბებიას საკითხს გულისხმობ და ამასთან დაკავშირებით რახანს თემის სენსიტურობიდან გამომდინარე თავში ვიკავებ დამეტებით რაღაც ინფორმაციებს თქმასთან დაკავშირებით. Თუმცა ჩვენ ვარაუდობთ, რომ ბებუას საკითხი აქტიურად მიმდინარეობს და ის, რა თქმა უნდა, უკანონო პატიმარი არის და მას მალე გადმოგცემენ ჩვენ. Tu აფხაზურ მედიას დაუჯერებთ, არ არის გამორიცხული, რომ უახლოეს დღეებში ირაკლი ბებუა დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ციხიდან საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას გადმოსცენ, თუმცა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არანაირი სახის განცხადება არ გაუკეთებია საქართველოს მთავრობას. Კიდევ ერთი საინტერესო გარემოება არის ამ საქმეში. Რამდენიმე დღის წინ მთავარი არხის ინფორმაციით მოლაპარაკებები მიმდინარეობდა აფხაზეთის ეკონომიკის მინისტრსა და ინგურჰესის წარმომადგენლებს შორის და ეს ინფორმაცია დაადასტურა თავად როგორც აფხაზურმა მხარემაც და ქართულმა მხარემაც და არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ამ მოლაპარაკებაზეც იყო მთავარი საკითხი ირაკლი ბებუას გათავისუფლება, თუმცა ეს იყო საიდუმლო შეხვედრა და ამ დროის განმავლობაში ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, თუ რაზე იმსჯელეს დახურულ კარს მიღმა დროებით ოკუპირებული აფხაზეთის მთავრობის ეგრეთ წოდებული მთავრობის წარმომადგენლებმა და ენგურ ჰესის წარმომადგენლებმა.